უმრავლესობის წევრი დავით ბერძენიშვილი უპასუხებს ხრიანის შეკითხვებს საღამოშტობის. საბატონო დავით, მადლობა რომ ხართ მაესტრო სტუმარი. არის მიხეილ სააკაშვილი წარსული უკვე საქართველოსთვის, როგორც ეს პრემიერმა თქვა? საქართველოს ყოფილი ჯანდაცვის მინისტრია უკრაინაში ბატონი კვიტაშვილი, შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე კალბატონი ზგულაძე მინისტრის მოადგილეა, შინაგან საქმეთა უკრაინაში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დაყაბულდა უფრო მომცრო გუბერნატორის პოსტს. საერთოდ რაღაცა ომახიანი საუბრები, რომ უკრაინაში მას ბევრი რამე ჩააბარს, ერთ-ერთი გუბერნატორია მრავალ გუბერნატორთაგან. მე დღეს ძალიან მწარე შეფასება მივეცი მისამ გადაწყვეტილებას. საქართველოს როცა 10 წლის განმავლობაში მართავ, ერთხელ გულფხურვალეთ როცა აღირჩევენ, მეორეჯერ მიიტაცებ, მაგრამ მაინც მუშაო პრეზიდენტად, ამის მერე სხვა ქვეყანაში საშუალო თანამდებობას თუნდაც დიდი ყოფილიყო თანამდებობა, მაგრამ არა გამსაზღვრელ პოლიტიკისთვის, იმ ქვეყნის პოლიტიკისთვის თანამდებობაზე წასასვლელად, ვარც ამბობ შენი ქვეყნის მოქალაქეობაზე, ეს არ არის კარგი საქციელი. ამით მიხეილ სააკაშვილმა ზურგი აქცია საქართველოს, რომელიც აღარ არის მისი სამშობლო, ეს მისი არჩევანია. მან ეს არჩევანი გააკეთა, ერთ-ერთი რიგითი საშუალო მოხელე არის ამჟამად ის უკრაინაში. ზღულაძეც და კვიტაშვილიც გაცილებით მაღალი თანამდებობის პირები არიან. ეს მათი არჩევანია. ბატონ დავით, ცოტა ხნის წინ თქვენმა ოპონენტმა განაცხადა, რომ საქართველომ უნდა იამაყოს ამ გადაწყვეტილებით და ამ შეთავაზებებით, რომლებიც საქართველოს ყოფილმა მაღალჩინოსნებმა უკრაინაში მიიღეს. რა არის საამაყო თუნდაც იმ საკითხში, როდესაც პოსტებს თავაზობენ ყოფილ მაღალჩინოსნებს უკრაინის ტერიტორიაზე და თუ, რა თქმა უნდა, კრახი განიცადა ჩვენმა რეფორმებმაო, ეს დააზარალებს როგორც საქართველოს, ასევე უკრაინასო. დაზარალდება საქართველო მათი წარუმატებლობით? ხო, განსაკუთრებით ხაზგასასმელი არის საქართველოსში, რომ 10 წელიწადი პრეზიდენტობ, მე სხვა ქვეყანაში ერთ-ერთი რიგითი გუბერნატორი რომ გახდებ. არ არის ეს სერიოზული საუბარი. ქვეყნის მოქალაქეობაზე ვარის თქმა ქვეყნის პრეზიდენტის მხრიდან, ეს არის სამშობლოზე ვარის თქმა, ეს ძალიან მარტივია. არ არსებობს არანაირი თანამდებობა, არანაირი მიმზიდველობა საქართველოს პრეზიდენტისთვის საქართველოს მოქალაქეობის სანაცვლოდ. ეს არჩევანი გააკეთა სააკაშვილმა, ეს მისი არჩევანია. ძალიან მძიმედ წაუვა საქმე ნაციონალურ მოძრაობას, ისედაც არ იყო დალხინებული, მაგრამ ეს მათი პრობლემა. საკუთარ თანაგუნდელებთან რამდენად პირნათელია, ეს კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ მე უბრალოდ ძალიან არ მსიამოვნებს, რომ ის ადამიანი, რომელიც 2004 წელს ძალიან გულმხურვალედ აირჩია საქართველო ხელისუფლად, რომელსაც მისი მმართველობის პირველ წლებში ინფრასტრუქტურული წარმატებებიც ჰქონდა, ეს ადამიანი გაკოტრებული აღმოჩნდა საქართველოსთვის. მან ვეღარ დაინახა საკუთარი ადგილი ვერც დღევანდელ და ვერც მომავალ საქართველოში, ამიტომ ზურგი აქცია ქვეყანას და ახლა იმუშავებს გუბერნატორად ერთხანს უკრაინაში. გასაგებია, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, თუნდაც ეს მომცრო პოსტი მიხეილ სააკაშვილის, რომელიც მას შესთავაზა უკრაინის მთავრობამ, მას აძლევს უცხო ქვეყნის მაღალჩინოსნის, შესაძლოა არა ვთქვათ მაღალი დანგის, მაგრამ მაინც ჩინოსნის სტატუსს. თქვენ ნახეთ ბოლო პერიოდში, ვთქვათ, კვიტაშვილთან საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის შეხვედრა, იუსტიციის მინისტრის გეწაძესთან შეხვედრა, ანუ ყოფილ მაღალჩინოსნებთან უკრაინაში საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს უწევთ კომუნიკაცია. მიხეილ სააკაშვილთანაც შესაძლოა მოხდეს კონტაქტი. ეს დისკომფორტი არსებობს საქართველოს მთავრობისთვის? მე დასაწყისში დავსკითხა, რამდენად არის დასრულებული მიხეილ სააკაშვილი, როგორც ამას პრემიერი ამბობს საქართველოსთვის. მიხეილ სააკაშვილი შეიძლება მოხდეს საქართველოს კონსულტანტურ ურთიერთობა, რა საქართველოს მინისტრებს უკრაინის გუბერნატორებთან არ ამგონია მოხდეთ. მინისტრებთან აქვს ურთიერთობა. მე ვიცნობდი ვიქტორ ხომერიკს, საქართველოს დამოუკიდებელ დემოკრატიული რესპუბლიკის მიწათმოქმედების მინისტრის ნოე ხომერიკის შვილს და ბევრ სხვა ადამიანს ემიგრაციაში. ვიქტორ ხომერიკი მთელი ცხოვრების განმავლობაში
Уарс амбобда საფრანგეთის მოქალაქეობაზე, საფრანგეთის მოქალაქეობაზე და საქართველოს მოესწრო საქართველოს დამოუკიდებლობას და საქართველოს მოქალაქის პასპორტი ეჭირა ხელში მანამდე, სანამ ოფიციალურად გამოიცემოდა საქართველოს მოქალაქის პასპორტი. ასეთი იყო ჩვენი ემიგრაცია, ასეთია ჩვენი დღევანდელი ემიგრაციის ის ნაწილი, ვინც პოლიტიკურ ემიგრაციაში იყო თავის დროზე, დღესაც ვისაც მიაჩნია თავი ასეთად, მე არ მქონია განსაკუთრებული გაღიზიანება სხვა ქართველი მინისტრების თუ მინისტრის მოადგილეების მიმართ დამოკიდებულებაში. მე არ მევალება პატივი ვცე ადამიანებს, ვინც ამ ქვეყანაში იყვნენ მაღალ თანამდებობებზე, მაგრამ არც გამჩენია რაიმე სურვილი განსაკუთრებით მწარე ჩემეფასებია მათი ქმედებები. ჩინოვნიკები არიან, ამ ქვეყანაშიც მუშაობენ, სხვა ქვეყანაშიც. თუმცა დისკომფორტი საკუთარ სამშობლოზე ვარის თქმით, მოქალაქეობაზე ვარის თქმით. რაც შეეხება ქვეყნის ყოფილ პრეზიდენტს, აქ უკვე არის წერტილი და მორჩა. მიხეილ სააკაშვილი მორჩა საქართველოს დღევანდელობისთვის და მისი მომავლისთვის. ეს მისი არჩევანია. ჩვენ ცოტა ხნის წინ ასევე ვისაუბრეთ ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან ლიდერების წასვლასთან დაკავშირებით. ეს არის პარტია, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში ქართული ოცნების მთავარ კონკურენტად მოიაზრებოდა. დღესაც ასე ფიქრობთ თქვენ, თუ შესაძლოა შესუსტდა უკვე მათი ძალები და ეს პარტია აღარ განიხილება თქვენი კოალიციისთვის მთავარ კონკურენტად და ოპონენტად? ნახოთ, რამდენად შეუქცევად ხასიათს მიიღებს დეზინტეგრაციის პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში. 4 დეპუტატი წავიდა, ალბათ მხოლოდ 4 არ იქნება. შესაძლოა დეტონატორის ფუნქცია შეასრულოს. მიხეილ სააკაშვილმა ვარი თქვა საქართველოზე, საქართველოს მოქალაქეობაზე, შესაბამისად პარტიის ლიდერობაზე. ამიტომ შესაძლოა ეს აღმოჩნდეს მორიგი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ნაციონალურ მოძრაობაში დეზინტეგრაციული პროცესებისა. ეს მათი პრობლემა. საქართველოში ყოფილი სახელისუფლებო პარტიები ნაციონალურ მოძრაობამდე ვერ გადარჩნენ. იყო შევარდნაძე, იყო მოქალაქეთა კავშირი. მოქალაქეთა კავშირის ბევრი წევრი ნაციონალური მოძრაობის სახით შემორჩა ქართულ პოლიტიკას. იყო აბაშიძე, იყო აღორძინება, გაქრა აღორძინებაც აბაშიძის პოლიტიკური ასპარეზიდან წასვლის შემდეგ. ნაციონალური მოძრაობა ამდენი ხნის განმავლობაში ოპოზიციურ ფლანგზე იჭერდა თავს, მაგრამ მე ვფიქრობ, მათ ეხლა სერიოზულად აუდგებათ ის პრობლემა. საკუთარ მშობელ წინამორბედს მოქალაქეთა კავშირს დაემსგავსოს თუ არა. დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი იყო ცხრიანის სტუმარი. უღრმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.